ტერაქტების სერია ჩრდილო კავკასიაში რამდენიმე საათის ინტერვალით დაღესტანსა და ინგუშეთში ორი თავდასხმა მოხდა. დაღუპულია 6 ადამიანი, თავდამსხმელებმა იერიში, მეჩეთსა და პოლიციის საგუშაგოზე მიიტანეს. დაღესტანში ქალაქ ხასავიურთის მეჩეთს ცეცხლი გაუხსნეს ტერაქტი ღამის ლოცვის დასრულების შემდეგ მოხდა. თავდამსხმელებმა ერთი ბომბი ააფეთქეს, სიმძლავრე 30 კილოგრამი ტროტილის ეკვივალენტი იყო. მეორე ბომბის გაუნებელ ყოფა სამართალდამცველებმა სპეციალური რობოტის გამოყენებით მოახერხეს. საავადმყოფოში 8 დაშავებული მოიყვანეს. სამადგანს ინტენსიური მკურნალობის კურსი უტარდება. ორი დაჭრილის მდგომარეობა ძალიან მძიმეა. თავდასხმის დროს მეჩეთში 50 ადამიანი იმყოფებოდა. მორწმუნეებს ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდათ, როცა სპეცრაზმის ფორმაში ჩასულმა პირებმა ცეცხლი გახსნეს. ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდა და საუზმისთვის ემზადებოდით. გარშემო 50 ადამიანი იყო. როგორც კი საჭმელად დავსხედით, კარი გაიღო და ავტომატური შაშხანებიდან სროლა დაიწყეს. ნიღბიან ტერორისტებს სპეცრაზმის შავი ფერის ფორმა ეცვათ. მეორე ტერაქტი ჩეჩნეთისა და ინგუშეთის საზღვართან მოხდა. სამართალდამცველები ქვეით და საწინააღმდეგო ნაღმზე აფეთქდნენ. დაღუპულია 6 ადამიანი. ერთდროულად სამი აფეთქება მოხდა ტრიპოლიში, ლიბანის დედაქალაქში, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან და პოლიციის აკადემიასთან ტერორისტებმა დანაღმული ავტომობილები ააფეთქეს. ტერაქტს ორი ადამიანი ემსხვერპლა. მოხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა არც ერთ რადიკალურ დაჯგუფებას არ აუღია. ეკვადორი ვიკილიქსის დამფუძნებლის ჯულიან ასანჟის მიმართ პოზიციას არ ცვლის. ბრიტანეთის არნახული მუქარა საფრთხეს უქმნის მთელ მსოფლიოს, განცხადება ეკვადორის პრეზიდენტმა რაფაელ კორეამ კუბისა და ვენესუელას საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრისას გააკეთა. შეგახსენებთ, რომ თავშესაფრის მინიჭების შემდეგ დიდ ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. ასანჟის დასაკავებლად ბრიტანელები ეკვადორის საელჩოში შეჭრასაც ცდილობდნენ. Hemos dejar bien clara nuestra postura. Ecuador არ დაუშვებს აგრესიას ქვეყნის წინააღმდეგ. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც ძალადობაზე ძალადობით პასუხი სურს. ჩვენი მოწმე სახელმწიფოების დახმარებით აგრესიას სოლიდარობით გავცემთ პასუხს. თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრს ქვეები დაუშინეს. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში ქურთებით დასახლებულ ქალაქ ჰაკარიში მოხდა. ნაიმ შაჰინი რეგიონში უსაფრთხოების ძალების ჯარისკაცებს რამადანის მისალოცად ეწვია. ქალაქში მინისტრის გამოჩენა ადგილობრივებმა გააპროტესტეს. მომიტინგეების შესაჩერებლად პოლიციელებმა ჰაერში ავტომატური იარაღიდან გაისროლეს. დემონსტრანტების წინააღმდეგ კი წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. სუდანის სამთავრობო თვითმფრინავმა ავიაკატასტროფა განიცადა. BBC ადგილობრივ მედიაზე დაყრდნობით იუწყება, რომ ეკიპაჟის 30 წევრი დაღუპულია. მათ შორის სუდანის რელიგიის მინისტრი თვითმფრინავის ბორტზე ასევე იმყოფებოდა სამთავრობო დელეგაციის სხვა წევრებიც. ავიალაინერს დაფრენაში ცუდმა ამინდმა შეუშალა ხელი. მეორე ცდაზე კი ნუბას მთას შეეჯახა. თვითმფრინავი სუდანიდან სამხრეთ კორდოფაში მიფრინავდა მუსლიმანთა დღესასწაულის რამადანის დასრულების აღსანიშნავად. Went onto a road. Arkansas-ის შტატში პოლიციის თანამშრომლებს ეჭვმიტანილის მკვლელობაში ადანაშაულებენ 21 წლის ჩავის კარტერი. საპატრულო პოლიციის მანქანაში ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში მიყენებული ჭრილობით გარდაიცვალა. ოფიცრების განცხადებით მან თავი მოიკლა. არკანზასის პოლიცია ეჭვმიტანილის დაპატიმრების ვიდეო მასალა გაავრცელა. კადრებში ჩანს, თუ როგორ გადმოხავს პოლიციელს ეჭვმიტანილი და ჩხრეკს. გარდაცვლის ოჯახი მკვლელობაში საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს ადანაშაულებს და დამატებით გამოძიებას მოითხოვს. ინდონეზიაში მუსლიმანები რამადანის დასრულებას აღნიშნავენ მთვარის კალენდრის მიხედვით. წლევანდელი რამადანი ბოლო დღეს 19 აგვისტოს დაემთხვა. მთავრობამ მთელს ქვეყანაში 4-დღიანი უქმე გამოაცხადა. ინდონეზიის 235 მილიონიანი მოსახლეობის 80% მუსლიმანებია. ჯაკარტას მთავარ მეჩეთში ათასობით მუსლიმანი შეიკრიბა და სალოცავად დღესასწაულის აღსანიშნავად. ვაღიარებთ, რომ პროგრესია ერის ცხოვრებაში, თუმცა თვალი არ უნდა დავხუჭოთ მორალურ ხარვეზებზე, რაც სოციალურად დაუცველ ფენაში წერაკითხვის უცოდინარობის ზრდას უწყობს ხელს. გაიროს სირიიდან გადის. სირიაში გაიროს 4-თვიანი და სადამკვირვებლო მანდატი დღეს აღამოს იწურება. დამკვირვებლები სირიის დასატოვებლად ემზადებიან, რომლებიც კოფი ანანის ცეცხლის შეწყვეტის გეგმის მონიტორინგს ახორციელებდნენ. გაიროს განცხადებით ბოლო სამხედრო დამკვირვებელი სირიას 24 აგვისტოს დატოვებს. სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელმა ბაბაქარ გაიმ, როგორც სამთავრობო ძალები, ასევე მეამბოხეების გააკრიტიკა. მისი თქმით, მხარეებმა მშვიდობიანი მოსახლეობის დასაცავად შეთანხმება ვერ შეძლეს. გაიროს მონაცემები ძალადობას 18,000 ადამიანს
ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა, ხოლო 150,000 ადამიანმა ქვეყანა დატოვა. სადავო კუნძულ ტაკეში მასზე სამხრეთ კორეამ ნიშნად კუნძულის სუვერენიტეტისა მონუმენტი აღმართა. მონუმენტზე სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ლი მიუნგ ბაკის სახელი ამოტვიფრული. გახსნის ცერემონიალს მინისტრები და მთავრობის სხვა წარმომადგენლებიც დაესწრნენ. შეგახსენებთ, რომ სადავო კუნძული იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის დიპლომატიური უთანხმოების მიზეზი ორი კვირის წინ გახდა. სამხრეთ კორეის პრეზიდენტი ტაკეში მას სადავო კუნძულზე ვიზიტმა იაპონია იმდენად გააღიზიანა, რომ სეულიდან ელჩის კი გამოიწვია. ოფიციალური ტოკიო აცხადებს, რომ სადავო კუნძულის საკითხი საერთაშორისო სამართლის განსჯის საკითხი უნდა გახდეს. ისტორიულად, გეოგრაფიულად და საერთაშორისო სამართლის მიხედვით კუნძული სამხრეთ კორეის ტერიტორიაა. ყველანაირი უფლება გვაქვს ჩვენს ტერიტორიაზე მონუმენტი აღმართოთ, რომელიც არის სიმბოლო სამხრეთ კორეის სუვერენიტეტის გავრცელებისა ამ კუნძულზე. პეკინში გაფიცვა მოტოროლას თანამშრომლების სამუშაო ადგილების 20% ჩემცირებას აპროტესტებენ. მობილური ტელეფონების მწარმოებელმა კომპანიამ 100 თანამშრომელი სამსახურიდან უკვე დაითხოვა. წლის ბოლომდე კი დამატებით 4000-ის ჩემცირებას აპირებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ მასობრივი გათავისუფლება მოტოროლას პროდუქციაზე გაყიდვების ჩემცირებითაა გამოწვეული. სამსახურში მივედით და გვითხრეს, რომ გათავისუფლებულები ვართ. კომპანიამ სამუშაო კონტრაქტის პირობები დაარღვია. 30 დღით ადრე უნდა გავეფრთხილებინეთ, რომ სამსახურიდან გვათავისუფლებდეთ.